მოგვიტანეს შლანგი არის ძველი და ვაკეთებთ ესეთ რაღაცს. მოუჭერით. ამას ყოფთ შუაში, ვაცალკევებთ. დაპრესვამდე ესე ამ შიდაფენას შიგნით ჩაუყოფთ, აი ესე დავაფიქსირებთ რა. ჩაულებრივად პრესავთ. ეს დაიპრესა, ეს არ გამოواردება აქედან, უნდა იყოს ესე, რომ არტიკული ჩანდეს. მეორე მხარესაც იგივეს გავაკეთებთ. მეორე მხარესაც პრესავთ იგივენაირად. დაპრესილია. გამოდის ესეთი დაიპრესა, ერთ თავზეც უკეთია ეს არტიკული და მეორე თავზე. ეხლა მივდივართ პროგრამაში და ეს არტიკული შეკვავს კომენტარში. So, შევიყვანეთ ზედნადები, ჩაოლებურად დავკრიფე და კომენტარში დაუწერეთ. აი ეს ჭრიხ კოდი. დაყენდა ეს შლანგი სიტყვაზე, უკვე ტექნიკაზე და გასკდა. მოდის ოპერატორი ამ შლანგზე ეძებს არტიკულს, ნახავს აქ. გააკვირდება, ამოიწერს ამ არტიკულს და რეკავს მითითებულ ნომერზე. დაზიანებული შლანგი. გამარჯო, თქვენი შლანგი დაზიანდა. მომხმარებელი რო გვეტყვის არტიკულს, ჩვენ მოვდივართ, აი აქ ძებნაში შეკვავს ეს არტიკული და ანუ კომენტარში რო გვიწერია უკვე ამ არტიკულს ჩაოლებრივად ვშიფრავ. და აი ეს გაკეთდა და არტიკული მენიჭა ამ ყველაფერს.